გამარჯობათ, მე ვარ ნიკოლოზი და ეს არის ჩვენი ახალი გუშითი KFC რო ჭამე და იქანი მერაბი რო შემჭამეთ და ერთად, ანუ ის სახლში ან KFC-თ გავაგრძელოთ. საგრიში ვარ ქუქნაზე. ნახეთ. ზაგერი. აა? ვაიმე, ნიკოლოზი ჩავართ. KFC-ს ჭამას მინდა გითხრათ, რომ აი ეს ცხენის მისდეულია. რა არის? ვაიმე, რა რა ჭამ? გამარჯობა. გამარჯობა. ბინარის გააქტიურება, იცი? რისი? ბინარის გააქტიურება. რისი გააქტიურება გინდა? ფული ჩავრიცხე, მაგრამ ეს არ ვიცი რა ქვია აი იმას რო ლაპარაკობ რა ქვია 300 300-იანზე იმას. გიმრიელია? ეს გავახა ბაბუ. მეც ნელა. ო. 300 ანუ წუთები გინდათ რომ იყიდოთ? ზეგან ჩავრიცხე, მაგრამ ეს არ ვიცი 300-იანია თუ 500-იანია გადასვლა რა, რომ მალე არ დავიმთავრდეს. ვერ მიხვდი? ანუ ანგარიშზე გინდათ რომ წუთები, ანუ თანხის მასვლა წუთები გქონდეთ რომ ისაუბროთ. ხო, ხო. 50400 მობილურ ოპერატორთან. ო, ე. სა მამა შენ ვეჯო? ჰა? არ მახსოვს. გონი ვაგზალდე იქნება. ვაგზალდე გამიტანა დო. ფრთხილად. რამდენი ჩარიცხეთ? 7 ლარი ჩავრიცხე. ცოტა ეხლა ნახოთ ისი. ლარი და რაღაც კიდე მქონდა. აა, ე. შეთავაზებებში ნახოთ აბა რა აქვს ახლა იმას. ასე რა გახსოვს იმა? წუთები უნდა დადიყოს ისე. მიდი მე. ხო, რა, არ შეიძლება. არა, ახლა ფულს გებოლო. ხო გარჩევ. შენ იმერელი ხარ თუ ბურული ხარ? იმერი ვარ. ვა, შენ გენაცვალე. სამრედიელი ხარ? სამტრედიელი ვარ. შენ სამტრედიელი ხარ თუ სადაური? არა. თბილისელი. აი, თბილისელი. სამტრედიელი მაგაცები გვაქვს. თბილისელია ბავშვი რა. სალ. მე ვანელების იძე ვარ. და შეხება მაქვს. ჩვეულებრივ ნახეთ, რამდენს ისდებს. ამა ეგერ უცდებს. ნახეთ. გონი ამაზე ტელეფონზეა შესული. ნახეთ. 14-ს ახსნებს. მაგრამ ესე. მეც ზე როგორ? ვიცი ნახეთ. აი ესა. ნახეთ რა ბიჭო, რა საკეთებს? ესე რაღაცეებად, აბასე თუ არ აქ ესე. თქვენ გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ. ეს თუ ავიყვანოთ 3000 ლაიქზე, ან გამოვა ჯედია ხუთი. ჯედი ხუთი. ხუთი არის მაგ. შეღდე პირს არც მიბარს. უკვე KFC-ები მომწონს რა რომ ეს მინდა გავქნათ, მინდა გითხრათ, რომ შემდეგ ვიდეოებზე დაიკავეთ პლეი. ნახეთ, ამაზე კაბოთილი აქვს. იმაზე რო არის ეს? რომ შემდეგ დავიხებ მეორე KFC-ებს, მინდა გითხრათ, რომ შემდეგი ვიდეოების გამოწერისთვის რაღაცა მინდა გითხრათ, რომ იმა მანქანა ანუ შემდეგ მალე სხვა ვიდეოში ნახვამდის მეგობრებო. ვაი, ესე დამთავრდა. თუ გინდათ, მერე ამის თამაში არ მომწონს და თქვენ ისევ ჯედია ხუთშის. ახლა დროებით. კარგად.